გიო, დღეს რამდენი წლის გახდი? გიორგი. ვის? სახელი და გვარი მითხარი? მარი მარალაძე. რამდენი წლის ხარ? 8 წლის. კარგი, შემდეგი. თაკო 5. რამდენი წლის ხარ თაკო? 8 წლის. შემდეგი. სახელი და გვარი გვარი? კი არა და წლოვანება ათაკი. 8. კარგი. შემდეგი. შემდეგი. გიორგი პერიკლიშვილი. 9 წლის. 9 არა 25. შენ არ ვიცი ვინ ხარ, გამეცანი. მე მეზობელი ვარ. მეზობელი გვარი? ახმედოვი. რამდენი წლის ხარ ახმედოვ? 54-ის. შენ 30 წლის თავი გაქვს სკოლის დამთავრების? აბა აქ რატო მე ხარ? ბანკეტი მქონდა რა. შემდეგი. ყველა აქვს ქორწილი. გამეცანი. მე? ანტა კურდანიძე. 80. რამდენი წლის ხარ? 88. შემდეგი. ნატალია მიქაძე, 8 წლის. შემდეგი. 8 წლის? შემდეგი. რანა? შემდეგიო. შემდეგიო. გამეცანი სახელი და გვარი. ნინო მიქაძე. 6 წლის. შემდეგი შენ ხარ. ანი ხუთიშვილი, 17 წლის. აბა დალოცოთ გიო? ქათინა მასწავლებელი პენალს ეძახის პანელზე. ვენახო ეს ვიდეო. სარაგზელო თქვით აბა ლიმონადი. ბებია ჩემია ქეთინო. შენი არა. აბა ყველა მოყევით ანეკდოტი ეხლა. სვანი და წამზეზე და გახმა. სვანი კაცი ამოვიდა მარშრუტკაში და ის სასმელმა აწყიდა და აი ნუ ხალხს შეეშიდა და აი აქ ჩავაღებინებდო და ის მერე ნუ გეშინიათო და ხალხს გადაასხა. და სხვები გაჩუმდი. მარშრუტკაში ვიღაცას შეეშინა, გადმოხდა, უკან უყურებოდა და კიდევ სხვა ეჯახა. ახლა ახმედო. წლის მერე ნუ ახმედო, ამან თქვით. მე რა, აი შედის მაღაზიაში რა და გარდა წერია გვიღია და შეგ დრო შევიდა იქიდან გამოსვლა უნდოდა რა დაკეტილიაო და ვეღარ გადიოდა. ეხლა მე კაცი მივიდა ბენზინკანკაზე, ჩამისხი 100 გრამი ბენზინი, 9 გრამი ზეთიო და იმან შეხედე და პაკაშკა იყო სლაბი, მე კვება და ბარე პაკაშკას გავამატებენ. ო, საყვარელი. კანი შევა სახი კლაში და იპუს 99 ხინკალი მიმტერო და ბარაღა მასიო დასი რა ღორი ხوارა ვარ. სვანი შედის რესტორანში და ორი არა, ორი ხინკალი რომ ეთითო და ორი რად გინდაო მოატყუა იმან ოფიციანტმა დასცინა რომ ორი რად გინდაო რა ამბავიაო და მეგობართან ერთად ვარ მოსულიო. მე ვიტყვი ამის მაგივრად, ზამთრს იკითხებიან რა მანქანა იყიდეო, ჩემი ტბის ბერიო, ვა ხუჭუჭაო. რა მაგას და და მივაწკეთი შევიდა და იმ კაცს დავრეკეთ ზურმა და სადა ხარ და ტაქსში. ვერაფერი ვერ გავიგე რა თქმა უნდა. გესწავლოს. ბედნიერი იყავი შენ დედასთან და მამასთან. კაი ბიჭი ხარ, ყოჩაღ გაიზარდე. კაი, კაი, კაცო. მოეყო და სულ დალია თორემ ეწყიდება. არა, დენ ჩაიგზავს, ქეთინოს გაგვედი და ჩააგზავს. და დანაგერა მუშებს. აუ სა მამას ეხლა. აუ. მე ვიტყვი რა. გიორგი გილოცავ დაბადების დღეს. დიდი ბიჭი გაიზარდე. აჩემი! გიორგი გილოცავ დაბადების დღეს ღმერთმა ჯანმრთელი და ბედნიერი გესწავლოს, ათიანებზე გესწავლოს და დიდი ბიჭი გაიზარდე. მადლობა. მე ვიტყვი. მადლობა. დედიშვილია, დედის. მე ვიტყვი. გიორგი გილოცავ დაბადების დღეს მრავალს დაეწავი, სულ ჯანმრთელი და ბედნიერი ყოფილიყავ. სულ კარგ გზაზე გელვას. ვაიმე ხუთიშვილია. როგორ მოიფიქრე? გილოცავ გიორგი დაბადების დღეს სურათიანებზე გესწავლოს. ბედნიერი იყავი შენ დედასთან შენ და შენ დასთან. მადლობა. გიორგი გილოცავ დაბადების დღეს, ხალხი ჯანმრთელი და ბედნიერი. სულ ათიანებზე გესწავლოს. ყოჩა. მადლობა. ბევრი არ მოგივიდეს გატყუებდა. ტელი, ტელი. იმას რა ქვია? ანი. გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი. ბედნიერი ყავს იმ დიდოს და მამასთან. მადლობა. მადლობა. ხუთი შვილი გამოგრჩა. კაცები უყურე, უყურე, ნახე. მარცხენა ხელი არა. ვაიმე. აი მე ჩაგებს რა თქმა უნდა. ყოჩა. ტაქსი დაუტარი, ტაქსი. მეორე ბ მესამე ბ კლასი, ხო? Yes. ვაი. It is yes. კი. ჩანგრით მოიტავ, ვითომ შენ მოროშკინა ხარ. ლაილი მოროშკინა. მე მოროშკინა ვარ ხუთსეფერანი. რა. ნაზარ. 10 წლის გალიკო. ლაშა. დაბადების დღეა. გილოცავ. გილოცავ! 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 დაიყო. გილოცავ! აი რა კაია ცოტა ნინო ვარ კლასიდან. დაიცა ჩაგვრე. მაინც რა დღეში ერთი დიდი წილი მაქვს მაგარ. არა, კაცო ჩაგვრე. ჩარე უნდა იფიქრო. უკვე მოკიდე. ხო, ჩა, მაინც ჩააყრე ქვემოთ. პიპიები. მანქანის პიპიები. აი ახლა დაბლიფები ჩააქრე, უკვე ისიც ხმა მოიწივა. აა, ყოჩა. ბრავო!